Ყაზბეკში დაკარგული მთამსვლელი სავარაუდო ადგილსამ ყოფილი ცნობილია კურიერის ინფორმაციით. მასთან აქვს სპეციალური ელექტრომოწყობილობა, რომელიც სიგნალს გადასცემს და სწორედ მისი საშუალებით დადგინდა ალპინისტის სავარაუდო მდებარეობაც. მყინვარწვერის მარშრუტზე დაკარგულ 45 წლის მამაკაცთან ბოლო კომუნიკაცია 23 დეკემბერს შედგა. კურიერის ინფორმაციით ის გამოცდილი მთამსვლელია და კოლეგებს ამინდის მკვეთრი გაუარესების დროს საკუთარი კოორდინატები გადასცა. მთამსვლელები და მაშველები მას უკვე მეხუთე დღეა ეძებენ. Acțiunea conferinței adrema orem tauri accenti ambasadorul ze sacartulos rogor ce eurocavșiris candidati cu ochi status secretă. Diplomatiuri corpusist, lichema jamebol șehodraze. Urat greba gama cu da sacartulos strategiul mutmine bazeromelit mumaval celsat prioritatea cahldeba. Conferinței spargleșii marteba paneluri discuție bide samșa o sesie bide. Șehodres monatile bide apase ben cu ochi levandel sagare o politicor mixte obsede. Pșel ben mumavalit li samokme do gegmebze. Ambasadorul Gushin, premier ministr magaxna da mumavalori Ocupantebis ierishi Khersonis Rkinigzis Sadgurze adgilze daiqopa erti politsieli dashebuli arian samartal damtsvolebi da mshvidobiani mokhalakeebi. Ukrainish shinagan sakmeta ministris tkmits khalakis dabombis dros Rkinigzis Sadgurze daakhlobit 140 adamiani imqopeboda isni evakuatsiis matareblis gamgzavrobas elodnen. Tavdasqmis dros dazianda Sadguri da matareblebits mgzavrobi tavshesaparshi gadaiqvanes. Tavdasqmas gamoekhmaura Ukrainis prezidenti Vladimir Zelenskis tkmit sadgilze qvela shesabamisi samsakhuri mushaobs. Apetkebebi iqo Odessashit shahidis tipis dronebis shetevis gamo sahaero gangashi amokmeda. Ukrainis sahaero dzalebits tsnobit randomime droni chamogdebulia. Tavis mkhroi dronebit Yerishis shesakhep Rusetis territoriaze, kerzot ki Rostovis olkshi itqobineba mkharis gubernator. Misi informatsiit mprinavi obyekti sahaero tavdatsvam gaaneitrala. Ძლიერი აფეთქებების ხმა ისმოდა გამთენისას ღაზას სექტორში. ისრაელის თავდაცვის უწყების ცნობით, მათ ბოლო 24 საათის განმავლობაში სექტორის ცენტრალურ ნაწილში 100 მეტ ობიექტზე მიიტანეს იერიში. ცახალის ხელმძღვანელობა იტყობინება, რომ ისრაელი ღაზაში ოპერაციებს აფართოებს და ჰამასთან ომი სავარაუდოდ კიდევ მრავალი თვის განმავლობაში გაგრძელდება. ღაზას სექტორში მდინარე საომარ მოქმედებებს პალესტინელი ხალხის წინააღმდეგ ჩადენილი მძიმე დანაშაული უწოდა პალესტინის პრეზიდენტმა. Turketma Siriaში მყოფ kurt მებრძოლებზე მიიტანა იერიში. Turketis ეროვნული სადაზვერო სააგენტოს წყაროს ინფორმაციით შეუტიეს დაახლოებით 50 ობიექტს, რომელიც სამხედრო, ეკონომიკური და ლოგისტიკური მიზნებისთვის გამოიყენებოდა. უწყებაში განმარტავენ, რომ ოპერაცია სირიაში რამდენიმე დღის წინ 12 თურქი ჯარისკაცის მკვლელობაზე საპასუხო რეაქცია იყო. Ცხრა ადამიანი დაიღუპა უამინდობის შედეგად ავსტრალიაში, მათ შორის ყველაზე პატარა 9 წლის გოგონა. სტიქიის შედეგად მოგლეჯილია ხეები, დაზიანებულია შენობები, 10000-ობით ადამიანი ელექტროენერგიის გარეშეა დატოვილი. ჩეკაკოხლთან ერთად იყო სეტყვა და კოკისპირული წვიმები. ავსტრალიის მეტეოროლოგიური ბიურო პროგნოზირებს, რომ უამინდობა დღეს შედარებით შემცირდება. Ხრადა 6 ადამიანი დაიღუპა ხანძრის შედეგად რუმინეთში, მათ შორის ერთი ბავშვია, რამდენიმე დაკარგულად ითვლება შემთხვევა. Პროჰოვას რეგიონის ერთ-ერთ სოფელში მდებარე საოჯახო სასტუმროში მოხდა. ცეცხლის ხანძრის დროს სასტუმროში 26 ადამიანი იმყოფებოდა, აქედან 18-ის გამოყვანა დროულად მოხერხდა. განადგურებულია სასტუმროს დიდი ნაწილი. რამ გამოიწვია ხანძარი, მომხდარის მიზეზებს შესაბამისი უწყებები იკვლევენ. Დაკვლავ საქართველო ხეტყის უკანონო მოპოვების 1005 შემთხვევა ეროვნული სატყეო სააგენტო თითქმის უკვე გასულ წელს აჯამებს. უწყების ინფორმაციით 2023 წელს სააგენტოს თანამშრომლებმა უკანონოდ მოპოვებული 1500 კუბურმეტრამდე ხის მასალა ამოიღეს. კანონდამღვევებს შორისაა დაურეგისტრირებელი სახერხი საამქროები, საქმეები, რომელიც შეიცავდა სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს, შემდგომი რეაგირებისთვის გადაგზავნილია შესაბამის უწყებებში. უკანონოდ მოპოვებული ხეტყე გადატანილია საქმიან ეზოებში, საიდანაც მათი რეალიზაცია ხდება. Karamuzda suda soflis meurnobis saministros eronulis atqeo saagentos mier 2023 cels gamulenilia
ხეთრი სუგანონო ტრანსპორტირებისა და ჭრის 1000-ზე მეტი სამართალ დარღვევა. Ჩამორთმეულია 1500 კუბური მეტრი მერქნული რესურსი, რომელიც განთავსდა საქმიან ეზოებში და აღნიშნული საქმიან ეზოებიდან ხდება მისი რეალიზაცია. Cine s-a hotărât la Ganzoba, Tbilisi s-a șobat soposhit, Tbilisi Meris, Big Bandis Concert, Romelic Guianabam de Gagzal, da Uamravi Adamieni Daestro. Snobili s-a hebis mier, șes vlebuli hite, bi gastro, da Kasarto bisiv cebit, Tbilisi Elipsa de Deda Kalaki Stumrebs, Sadre s-a stăul la Ganzoba, Shek na Shek Mareba, s-a șobat sopeli Orbelian, Smoedan Sada, de Daenis Bachi, da bismierum Surul, Shuidian, Ris Chatri Tumas Pinceps. Ძალიან მომწონს, რომ ესეთი გარემო არის თბილისში, ძალიან ბევრი ხალხი არის გამოსული და რავი, მგონია რომ ყველას ძალიან მომწონს და კარგი ხასიათია. Შესანიშნავი საშობაო განწყობა, შესანიშნავი სოფელია გირლანდები, ეს ყველაფერი წევს, რა თქმა უნდა, განწყობას მაღლა, ჩვენი სოლისტები, ჩვენი ინსტრუმენტალისტები ყველანი მათ შესანიშნავ ხასიათზე. Არაჩვეულებრივი განწყობა, ნამდვილად სალოცარი და გამორჩეული მუხტია წელს, ამინდიც ხელს გვიწყობს და მთელი დღის განმავლობაში 12 საათიდან გვიან ღამემდე ყოველი დღე არის ძალიან დატვირთული. Მიუხედავად სამუშაო დღისა, ძალიან ბევრი ვიზიტორი სტუმრობს ჩვენ სოფელს, ჩვენი ქართველი არტისტები, სხვადასხვა ჟანრის და სხვადასხვა მიმართულების კონცერტებს და მუსიკას გთავაზობენ ყოველდღიურად. Ამიტომ გელოდებით ყველას 7 იანვრის ჩათვლით. Ფერვერკის ფონზე ამიტომ მთავარი ნაძვის ხე ლანჩხუთში ადგილობრივებს სიტყვით მიმართა და დამდეგი ახალი წელი მიულოცა მუნიციპალიტეტის მერმა. მთავარ ნაძვის ხესთან ერთად განათდა ქალაქის ქუჩებიც, საახალწლო ილუმინაციები ლანჩხუთს ისევე როგორც ყველა მუნიციპალიტეტს მთავრობის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით გადაეცა. ღონისძიება ჯგუფი რეგიონის კონცერტით დასრულდა. Ემზად არის ჩვენი ქალაქი საახალწლო განწყობისთვის. ძალიან ლამაზი მოგონებები დაგვრჩება ამ დღიდან. Ძალიან ლამაზია წელს ჩვენი ნაძვის ხე, ლანჩხუთი არის ძალიან კარგად მოცული, სტაბრული ნაძვის ხე, ისეთი ლამაზია ჩვენი ნაძვის ხე, რომ სიტყვებით აღუნდერელია. Ძალიან გამიღადა ესო, ჩემი საყვარელი ბენდი ჩამოვიდა და მილოცავ ჩობა ახალწელს. ლანჩხუთი ჩვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია, ეს თელმა ლანჩხუთმა და საქართველომ იცის, რომ გურია სიცოცხლის სამოსახლოა და ყოველი წერტილი ჩვენი შეხვედრის არის აი ესეთი ემოციები. ეს მადლი და ეს იკეთე გავს როგორც ჩემია, ისე ყველა ჩვენთაგან ის არის და მერთმა გაახაროს მთელი საქართველო. ლანჩხუთში საზეიმო თავასები, მთავარი ნაძვის ხე, ქალაქში იგნობა საზეიმო განწყობა, მთავრობის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით მუნიციპალიტეტს გადმოიცა სხვადასხვა ილუმინაციები, რომელმაც გაამშვენა ჩვენი ქალაქი. მინდა ლანჩხუთს და სრულიად საქართველოს მიულოცოთ ამდეგი ახალი წელი, უსურო ჯანმრთელობა, მშვიდობა. Cine s-a hotărât să gămă moaț cu tribulșe, călăcșii gămartului s-a adresat stăulor gonițiebii sponzi a întom tăvari nădușe. Premierul inițiativei tădem tăvrobis administrației se organizează bitmă cu bilor gonițiebii am tăli drizgan malobași gărtzade. Iosășo bău bazroba s-a bășo sirce. Driz bolos grupe bisțueni cuartetii s-a da grupi lendis concerti ședca. Salut, am decât și o bahalță, o să ne pierdem salin cu harul lui Aro, este de hodit de pe vitarde, da, mi se pare că nu mă და პრემიერის ინიციატივა რომ ყოველწლიურად რეგიონებში მთავრობის ადმინისტრაციის დაფინანსებით ხორციელდება ზავსი ტიპის კონცერტები არის ძალიან მისაწვდომებელი. მასთან ერთად რომ ნაძვის ხე გავხსენით, ასევე არაერთი აქტივობა გახორციელდა მაღში, მათ შორის მოსიარული ორკესტრი, რაპის გვირებიანი ბატონები და ასე შემდეგ. Gala concertita da ფერვერკი დასრულდა მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით მოწყობილი წინა საახალწლო დღესასწაული ქარელშიც. Ქალაქის ცენტრალური სკვერის მიმდებარედ გამართული სცენიდან ადგილობრივი მსმენელის წინაშე ქართული ესტრადის მომღერლები წარსდგნენ. მთელი დღის განმავლობაში ქარელში მოწყობილი იყო საშობაო ბაზრობა, მუშაობდნენ ანიმატორებიც. პატარებს თოვლის ბაბუასთან შეხვედრისა და საჩუქრების მიღების შესაძლებლობა ჰქონდათ. Მოგწო საქაურობა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ნაწარმი წამოღებული, სუნელოვანი სანთლები, საცხვის ჩაი, საძერწეები და
Raul Italian Cargia, me piratat momțos, destina sa ahatsva conizebe. Italian Nishnelovani, aseti conizebe, mi se organizeba de ceacare, ba ce-i municipalitate, dar mod geniliari, ce-i scolis producția, da, activ radurept holme, ola conizeba și monetii lovas, mi-am dat lobaga da uhadu municipalitate, trebuie de litrești, da, dam de șoba, halțel scolit, sau da, o să ai Biznesi ახლებით, თქვენ წინ სოფო ოხანაშვილი გელით, მე კი ამით ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.